BMG. სავარაუდოდ ერთეში როგორც ფიზიკური ისე იურიდიული პირები 200000 ლარამდე სესხებს დოლარში ვეღარ აიღებენ. მთავრობის ეს პოლიტიკა გავრცელდება ლიზინგზეც, როგორც პრემიერ-მინისტრმა მთავრობის უშინდელს ყდომაზე განაცხადა. ამით რისკების დაზღვევა შეძლებენ. ლარიზაცია არის ჩვენი მნიშვნელოვანი ინიციატივა და ეს კიდევ უფრო გაამყარებს ჩვენს მაკროეკონომიკურ პოლიტიკას, ამტკიცებს პრემიერი. თელარეგიონტია მიმუშავა თემაზე. თელარა, საღამოშტობის რას ფიქრობს კერძო სექტორი და როგორ აფასებენ ეკონომისტები მორიგ რეგულაციას? საღამოშტობის ბექამ ის რომ ფიზიკური პირები 200000 ლარამდე სესხების დოლარში აღებას ვეღარ შეძლებენ, ნენდა ეს აეკრძალებოდათ მთავრობას, რომ ეს ყველაფერი გეგმაში ჰქონდა კულუარულად, ჩვენთვისაც იყო ცნობილი, მაგრამ აი რაც შეეხება იმას, რომ არათუ ფიზიკური პირები, არამედ მთავრობა გეგმავს ბიზნეს კომპანიებსაც აუკრძალოს 200000 ლარამდე სესხების დოლარში აღება, ეს სავარაუდოდ სიურპრიზი იყო თავად კერძო სექტორისთვისაც. შესაბამისად, ჩვენი მთავარი კითხვა გუშინ ეკონომიკური ბლოკის მინისტრებთან შეეხებოდა სწორედ იმას, თუ რატომ გადაწყვიტა მთავრობამ ამ შეზღუდვის ბიზნესზე გავრცელება და საერთოდ რატომ გონია ხელისუფლებას, რომ ბიზნესზე უკეთ იცის, რას ჯობს თავად ბიზნესისთვის. ამ კითხვაზე ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი ერწმუნება, რომ მათი გადაწყვეტილება გარკვეულ ანალიზზეა დამყარებული. ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია კი ზოგადად ლარიზაციის პოლიტიკას აფასებს და ამბობს, რომ ეს მოქალაქეების დასაცავად კეთდება. ამ რეგულაციას მოაქვს თორე შედეგი, ალბათ ეს შეიძლება ითქვას, რომ 100000 რო ქონდა გაკეთებული, უკვე შედეგი მოიტანა. ეს აგრეთვე კეთდება, იცით, მარტო ეს ლარიზაცია, იცით, ეს მარტო იმისთვის კი არ კეთდება, ჩვენ მაგონა ლარი ვამოძრავოთ. ეს ჩვენი ხალხის დასაცავადაც კეთდება. ზუსტად ჩვენ აი ამ დაშვებით წავედით, რომ ზუსტად ამოდენობის სესხი დაახლოებით რომ ნახეთ რა ტიპის კომპანიები თუ ინდემე წარმეები და ძირითადში ინდემე წარმეები იღებენ. ამ ზომის ეს ნახეთ, რომ ეს არის საცხობები, შეიძლება იყოს ძირე ბიზნესი, სხვადასხვა ტიპის, თავის საკონდიტრო და მათ ჰეჯირების და ეს თქვა სავალუტო რისკის დათვლის ისეთი კომპეტენცია არა აქვთ, სადღაც ფილოსოფიურად გაუთანაბრეთ ფიზიკურ პირს. არის თუ არა მთავრობის ლოგიკა, არგუმენტი და ლოგიკური ახსნა ბიზნესისთვის? მცირე და საშუალო ბიზნესის ასოციაციის ხელმძღვანელი მიხეილ ჭელიძე ამბობს, რომ მთავრობის ახსნა მათთვის ჯამში გასაგებია, რადგან 200000 ლარამდე სესხებს ძირითადად მცირე და საშუალო ბიზნეს კომპანიები იღებდნენ და მათთვის სესხის პროცენტზე მეტად პრობლემას ქმნიდა და ქმნის სავალუტო რყებები. ეს რეგულაცია კი ამ რისკებს მინიმუმამდე დაიყვანს, აცხადებს ჭელიძე, მაგრამ როგორც ის ამბობს, ასევე თავრობას ამ თემაზე მათთან კომუნიკაცია არ ქონია და აზრი საერთოდ არ უკითხავს. ჩვენ ასოციაციასთან, ანუ არ ყოფილა ამ ნაწილში კონსტატაცია, ანუ ბიზნეს რამდენად აწყობს ან არ აწყობს ეს რეგულაცია, მაგრამ ნუ სტატისტიკური მონაცემები საფუძველზე არის გამოვლენილი, ანუ 200000 ლარამდე სტატისტიკურად იღებს უფრო მცირე ბიზნესი, რომელსაც ასე ვთქვათ, უფრო დიდი პრობლემა მისთვის არის სავალუტო რისკი, როდესაც დაუშვათ კურსი მოიმატებს, მას უფრო მაშინ ექნება პრობლემა და არავიდრე დაუშვათ სესრო იღებს პროცენტი, დაუშვათ 6% აიღოს თუ რა პროცენტი. ანუ განსხვავება ამ ორ შორის არის ის, რომ დოლარში, ანუ უცხო ვალუტაში და პროცენტი გაცილებით დაბალია ვიდრე ლარში. ფაქტი, ახალი რეგულაციით მთავრობა ბიზნეს არჩევანის უფლებას ართმევს. განსხვავებით მიხეილ ჭელიძისგან, ილიაუნის ბიზნესის სკოლის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ეკონომისტი გიორგი პაპავა ამბობს, რომ იმ მოცემულობაში, როდესაც მოქალაქეები ლარზე მეტად დოლარს ენდობიან, ანუ დანაზოგები უფრო დოლარში აქვთ და შესაბამისად ბანკებისთვისაც ძვირია ლარის რესურსი, გამოდის, რომ ბიზნეს სასესხო პროდუქტები გაუძვირდება. იმის ფონზე, როდესაც ამოთ ქვეყანაში ფინანსური განათლება უნდა გავზარდოთ და რესურსი იმაზე დავხარჯოთ, რომ ადამიანები მიეჩვენ სწორი გადაწყვეტილებების მიღებას, ამ პროცესს აზარალებს, როდესაც ჩვენ რაღაც პატერნალისტურად ვეუბნებით, რომ გინდა თუ არა ესე აიღე. ჩვენ ყოველთვის მსჯელობთ რაღაც თითო რეგულაციაზე ამოგლეჯილად, მაგრამ როდესაც შევხედავთ ბოლოს რაღაც ერთი წლის წელიწადნახევრის განმავლობაში შემოსულ რეგულაციებს და ამის რაღაც კუმულატიურ ეფექტს გავზომავ, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ საკმაოდ ნეგატიურ გავლენას ახდენს როგორც ადამიანების კეთილდღეობაზე, ისე კერძო სექტორის განვითარებაზე.
გარდა ამისა, გიორგი პაპავას თქმით, მართალია ეროვნული ბანკი ამაყობს იმით, რომ ამ რეგულაციების და პოლიტიკის შედეგად დოლარიზაციის დონე ქვეყანაში მცირდება, მაგრამ რეგულაციის შესაფასებლად ეკონომისტის აზრით მხოლოდ ეს მაჩვენებელი არ გვარა და სრულყოფილი ანალიზია გასაკეთებელი. რაც შეეხება მშრალ რიცხვებს, მაყურებელს შევახსენოთ, რომ 100,000 ლარამდე სესხების მხოლოდ ლარში გაცემის რეგულაცია 2017 წლის იანვრიდან ამოქმედდა, მაშინ მთლიანი სესხების დოლარიზაცია 65% იყო. წელს ივლისის მონაცემებით კი ეს მაჩვენებელი 54%-ამდეა შემცირებული. მკვეთრად ასევე შემცირებული უშუალოდ ფიზიკური პირების სესხების დოლარიზაციის კოეფიციენტი, კერძოდ 48.2%-დან 53.9%-ამდე. რაც შეეხება დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტს, თუ 2017 წლის იანვარში დეპოზიტების თითქმის 72% დოლარში იყო განთავსებული, ივლისის მონაცემებით 61%-ამდეა ეს მაჩვენებელი შემცირებული. ასეთია მოკლედ დოლარიზაციის დონე რიცხვებში, რა მოლოდინები აქვს ეროვნულ ბანკს ახალი რეგულაციებისგან, ასევე რა დონის კომუნიკაცია ჰქონდა მთავრობასთან ცენტრალურ ბანკს, თუ ჰქონდა საერთოდ, ამაზე განმარტებებს ეროვნული ბანკის განმელოდები. თქვენ ხა? მადლობა თელა რეგიონატიას.